მოგიდებლობის დღესდაკავშირებით თავდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოფენა მოეწყო. დედაქალაქის მთავარ გამძირზე მობილიზებული იყო სახანძრო და სამაშველო მანქანები. რუსთაველზე დამთვალიერებლისთვის გამოფენა მოეწყო, სადაც ნებისმიერ მსურველ სახანძროს მანქანებისა და 112 საფრთხილობის ნახვა შეეძლო. ჩვენ არ ამარტო ვერთებით, არამედ უზრუნველყოფთ მოსახლეობის უსაფრთხოებას. ჩვენ ახლა განთავსებული არ ჩვენ შესაძლებელი სამსახურის მანქანები, ასევე განათავსეთ სპეცტექნიკა, ხედავთ რა ის სახანძრო მანქანა არის განთავსებული და ერთიანი სიძლიერით ჩვენ უზრუნველყოფთ იმ ადგილებს საქართველოს.